მოგესალმებით, ეს სტუდია Art Bloom-ია და დღეს ჩვენ შევისწავლით მძივის ჩამაგრების მეორე ვარიანტს, რაც გულისხმობს ორი მძივის ჩამაგრებას. ავიღოთ ორი მძივი, ავაგოთ ნემსზე და გავასწოროთ თექაზე. ხშირ შემთხვევაში, ვისაც უკვე თვალი და ხელი მიჩვეული აქვს, პირდაპირ გადაზომვის გარეშე უყრიან ხოლმე ნემსს თექის მეორე მხარეს. როცა დამწყები ხარ, ეს ცოტა რთულია, ამიტომაც რომ განვსაზღვროთ, თუ სად უნდა ჩავაბნიოთ ნემსი, საჭიროა გავასწოროთ მძივები თექაზე, ჩავწიოთ ბოლომდე და ასე მარტივად მივხვდებით, თუ სად უნდა ჩავაბნიოთ ნემსი. ამ ორი მძივის გასასწორებლად საჭიროა თექის მეორე მხრიდან კიდევ ამოვიდეთ ისევ პირველი მძივის დასაწყისში. მძივთან ძალიან ახლოს და შემდგომ ნემსით უკვე გავდივართ ორივე მძივში. ორივე მძივში უნდა გავიაროთ. ეს არის ჩამაგრების ძირითადი, ტრადიციული, მარტივი მეთოდი, რასაც იყენებენ ხოლმე მძივის ჩასამაგრებლად. ახლა კიდევ ავიღოთ ორი მძივი. ჩავიტანოთ ეს ორი მძივიც ბოლომდე. ჩავიტანოთ ბოლომდე. თექაზე გავასწოროთ, როგორც წინა შემთხვევაში გავაკეთეთ. გავიდეთ ნემსით თექის მეორე მხარეს. შემდგომ გასამაგრებლად, აი ამ დამატებული ორი მძივის გასამაგრებლად, მეორე მხრიდან ამოვდივართ ჩვენი დამატებული ორი მძივის დასაწყისში. ნემსით გავდივართ ისევ ამ ორივე მძივში და მოკლედ ასე განვაგრძობთ მუშაობას. საკმაოდ მყარად არის ჩამაგრებული მძივები, ასე ორ-ორად შეგიძლიათ გააგრძელოთ მუშაობა.